შემოგვიერთეთ და წმინდა ცხრაყმა კოლაილთა სახელობის ტაძრის ღვთისმსახური მღვდელი თომა ცაცხლაძე. დილამშვიდობის ამამაო დაგლოცეთ. დილამშვიდობის მერთვა დაგლოცოთ, მშვიდობა დღეგრძელობა და მადლი არ მოგაკლოთ. თქვენ და სრულიად საქართველოს. დიდი მადლობა თქვენთან ერთად. მამა თომა, ძალიან საინტერესო თემაზე უნდა ვისაუბროთ დღეს. რა კითხვა აღარ გამჩენია მაგალითად ღმერთის ქმედებასთან დაკავშირებით, მაგალითად რატომ ხდება ამდენი უსამართლობა, როგორ მოხდა ესა და ეს ამბავი, რატომ იღუპებიან ღირსეული ადამიანები და უღირსები ცხოვრობენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თუმცა კითხვა, რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი? ეხლა რომ ვფიქრობ, არასდროს არ გამჩენია და ძალიან მიხარია, რომ სწორედ ეს თემაში ერთშიეთ დღეს თქვენ სასაუბროთ, რომ კიდევ ერთხელ კაცობრიობა გავათვითცნობიეროთ. რატომ შეიქმნა ადამიანი? რა არის ჩვენი ამ ქვეყნიური მისია? ნამდვილად კარგი და საინტერესო თემა და პრაქტიკაში პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ მრევლთან საუბარში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და აქტუალური თემა არის პირად საუბარში. თუ ადამიანი არ დააკვირდება საკუთარ თავს, რატომ შექმნა, ღმერთმა არ მიხვდება ამას, შესაბამისად მისი ცხოვრების საზრისი, მისი ცხოვრების მიზანი არ იქნება ისეთი, როგორიც უნდა იყოს. ძალიან ბევრჯერ ადამიანები მოდიან და ამბობენ, რომ მათ დაკარგეს ცხოვრების საზრისი. აქვთ თითქოს ყველაფერი, გაიარეს თითქოს ყველაფერი, გამოცდილება მიიღეს, დააგროვეს რაღაც ემოციური გამოცდილება, ქონებრივი მდგომარეობა აქვთ კარგი, მაგრამ დაკარგული აქვთ საზრისი. აღარ იციან რატომ ცხოვრობენ. სინამდვილეში ეს იმიტომ ხდება, რომ მათ არ უფიქრიათ, რატომ შექმნა საერთოდ ღმერთმა. თვითონ რატო შექმნა? ჩვენ როცა ვსვამთ კითხვას, რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი, სხვაზე ხომ არ ულაპარაკობთ? მე ვინ ვარ? მე ადამიანი არ ვარ. საკუთერთავად. რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი, ეს დაახლოებით იგივე კითხვაა. რატომ შემქმნა მე ღმერთმა? მე სხვა ადამიანი ვარ. თუ არ ვთვლით ხანდახან ადამიანები ჩვენ თავს ადამიანებად. სინამდვილეში რატომ შემქმნა ღმერთმა მე არის ზუსტად იმასთან დაკავშირებული, რასაც წარმოადგენს რატომ ვცხოვრობ. აი ეს კითხვა. რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი? წმინდა წერილი გვეუბნება, რომ ღმერთმა თავისი უსაზღვრო სიყვარულიდან გამომდინარე კეთილი ისათნოვა და შექმნა მის ხატა და მსგავსად ისეთი არსება, რომელიც იქნებოდა მარადიულად ცოცხალი, რომელიც იქნებოდა მარადიულად ბედნიერი, რომელიც იქნებოდა მარადიულად სრულყოფილებისგან მზარდი, რომელიც გახდებოდა მადლისმიერად ღმერთი და თავადაც შემქმნელი. დიახ. დააკვირდით ადამიანს ღვთის ხატებასა და მსგავსებაში მონაწილეობა შესაქმის პროცესიდანვე აქვს. დააკვირდით აი მომენტი, როცა ადამს უთხრა უფალმა, რომ სხვადასხვა ქმნილებებისათვის სახელები უნდა დაერქმი. სახელის დარქმევა რას ნიშნავს? უბრალოდ ეს გიორგი, ნინო, თამარი, ამ სახელზე კი არ არის საუბარი. არამედ არს უნდა ჩაწვდომოდა ადამი და მას უნდა ეთქვა ამ ცხოველის თუ ამ არსების სახელი, რა იყო მისი არსი, რაც იყო მისი არსის გამომხატველი. თითქოს თანაშემოქმედია უფალთან ერთად ამ სამყაროსი. ადამიანი შექმნილია ღვთის ხატა და მსგავსად, მეც შექმნილი ვარ ღვთის ხატა და მსგავსად, მეც თქვენს, ნებისმიერი ეს ადამიანი, ვინც ახლა გვისმენს, ნებისმიერი ეს ადამიანი, ვინც გვიყურებს, არ არის შექმნილი არც სიკვდილისთვის, არ არის შექმნილი არც ბოროტებისთვის, არ არის შექმნილი არც ცოდვისთვის, ან ტანჯვისთვის, ან ავადმყოფობისთვის. ეს ყველაფერი მერე ცოდვა მოიტანა სამყაროში. ღმერთს ამისთვის ჩვენ არ შეუქმნიოთ. დაგვირდით საშუალო სტატისტიკურად. წამში, ერთ წამში, აი ყოველ წამში, რამდენი წამი ახლავს საუბრობთ გავამრავლოთ. არ გავამრავლოთ პირობითად. ერთ წამში 3.33 მილიონი ადამიანი გარდაიცვლება. ყოველ წამს. წუთში დაახლოებით 200 ადამიანი რო დავამრგვალოთ. ერთ წუთში. აი რამდენი წუთი გავიდა, იმდენი 200 ადამიანი უკვე გარდაიცვალა. ერთ საათში 12000 ადამიანი. და 24 საათში 298000 ადამიანი. და ერთ წელიწადში მთელ დედამიწაზე 106 მილიონ ადამიანამდე გარდაიცვლება. ყოველთვის გარდაიცვლება და გარდაიცვლება. და ნუ თუ ამისთვის ღმერთმა, ამისთვის შექმნა ღმერთმა? ამდენი ადამიანი რო ასე გარდავიცვალოთ და გარდავიცვალოთ და გარდავიცვალოთ, ამისთვის შექმნა? ჯერ კიდე დავით მეფსალმუნი ამბობს, წელნი ჩვენნი, წელნი მათნიანო ადამიანებზე, 30 წელ, ხოლო უკეთ უძლიერებას ეშინა 80 წელ. ანუ 70 და 80 წელი მაქსიმუმ თითქოს რო ვიცხოვროთ, ამისთვის შექმნა ღმერთმა? ნუ თუ იმისთვის შექმნა ღმერთმა, რომ ვიშვათ, მერე გაზრდის პროცესში ჭამოთ, სვათ, რა ვიცი, რაღაცები ვაკეთოთ, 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 მოკვდეთ და გავქრეთ.
მაში რა აზრი აქვს სიცოცხლეს? ანუ ამ კითხვას რატომ შექმნა ღმერთმა ადამიანი? ასე კი არ უნდა მიუდგეთ, რომ აი ღმერთმა ამიტომ შექმნა ადამიანი. არამედ ჩვენ უნდა გავიაზროთ საკუთარ თავზე ეს ყველაფერი. რატომ შემქმნა? იმიტომ რომ მოკვდე? არა. იმიტომ რომ ჩამოდავსვა? მამათმა რა გვეხმარება ამის შეცნობაში? ქრისტიანობა მთელი თავისი სწავლებით ზუსტად ამაში გვეხმარება, რომ ჩვენ დავინახოთ ჩვენი თავი იქ, სადაც უნდა დავინახოთ. წეღან ამბობდი, რომ ადამიანები მოდიან და ამბობენ, რომ მათ დაკარგეს ცხოვრების აზრისი. რატო დაკარგეს, იცით? რატო კარგავს ადამიანი ცხოვრების აზრისი, იცით? იმიტომ რომ მას ეს განცდა ეკარგება, თუ რატომ შექმნა ღმერთმა. არ აკვირდება ამას. და ადამიანი რო ცხოვრობს, აი იცით როგორი მომენტია? ყოველდღე რო რაღაცის მოლოდინი აქვს, ყოველდღე რო იმის მოლოდინი აქვს, რომ რაღაცა უკეთესად იქნება, ან იმ წელს უკეთესად იქნება, ან ამ შემთხვევაში უკეთესად იქნება, შეიძლება იყოს კიდევაც უკეთესად, შეიძლება არა. და რომც იყოს უკეთესად, მე სხვა მოლოდინები უყალიბდება. ანუ სულ ამ პროცესშია, სულ რაღაცას ეძებს და ყველაფერს გემოს უსინჯავს. და საბოლოო ჯამში ხვდება, რომ ყველაფერი დიდი უაზრობა. გაიხსენე დავით მეფის შვილი, სოლომონ მეფე, რომელიც თელ სამყაროში უბრძენეს ადამიანად არის აღიარებული. გახსოვთ მისი წიგნი ეკლესიასტე? იგავი სოლომონისანი, გახსოვთ? რამხელა სიბრძნეა იქ გადმოცემული. და სოლომონის ცხოვრება, ვიცით, რომ მას ყველაზე დიდი ქონება ჰქონდა დედამიწაზე. თანამედროვე მილიარდელები რო ავიღოთ, არ ვიცი, ილონ მასკი თუ რა ვიმე, თუ არის კიდე ჯობ ბეზოსი მქონი გადადგა ამაზონის წინამძღოლობიდან, ხო? მაგრამ რამხელა ქონება აქვს, ხო? აი მადზე მდიდარი იყო სოლომონი. ყველაფერი ჰქონდა. იმ დროის ადამიანისთვის მას ჰქონდა აბსოლუტურად ყველაფერი, რაც კი ადამიანმა შეიძლება ისუროს ხორციელი გაგებით. ჰქონდა დიდი სიმდიდრე, ჰქონდა ყველაფერი მატერიალურად. უდაბნოში, ისრაელის ტერიტორია უდაბნოა, აყვავებული იყო ყველაფერი მის სასახლეში. ყავდა უამრავი მსახური, ყავდა ბევრი ცოლი. ანუ ყველაფერი ჰქონდა ადამიანური გაგებით, რაც შეიძლება ისუროს ადამიანს. და მან როცა დაწერა ეკლესიასთან, ნახეთ როგორ სიტყვებს წერს ბოლოს: შვილო, ჩვენ მოგმართავს. ისმინე და დაიმახსოვრე, რომ ეს ყველაფერი ამაოა. ვიცხოვრე და არაფერში აზრი არ არის. ერთადერთი რაშიც აზრია, ეს არის ღმერთი. რათა ისმინო მისი, რათა გაიცნო ის, მის მცნებებს მიყვე და გახდე ის, ვინც უნდა გახდე. ეს არის პერიფრაზირება, ციტირება არ მოვიტანე. ეკლესიასტეს მე-12 თავის ბოლო მუხლებია, რომ წავიკითხოთ. რატომ ამბობს ასე? საიდან მოიტანა ეს დასკვნა? საკუთარი ცხოვრებიდან. და ეს განცდა აი დააკვირდით ძალიან ბევრ წარმატებულ ადამიანს დეპრესია რო ეწყება, ყველაფერი რო აქვს და ამ დროს ბედნიერება რო არ აქვს ცხოვრებაში. საკუთარი რატო ვცხოვრობ? აი ამ კითხვას იცით რამდენი ადამიანი მისვამს? პრაქტიკაში როცა მოდის ადამიანი, რატო ვცხოვრობ? მამაო, რატო ხდება ეს? როგორც თქვენ თქვით, რომ ძალიან ბევრი კითხვა გამჩნია. მუდმივი კითხვები გიჩნდება ადამიანს, თუმცა აი ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვამდე ვერ მივდივართ და თქვენ მართალი ბრძანეთ, რომ ყველაზე მნიშვნელოვანი კითხვა, რაც ადამიანმა საკუთარ თავს უნდა დაუსვას, ალბათ არის ის, რომ რატომ გავჩნდი და რა მისია მაკისრია. თუმცა ისიც ხდება, მამაო, როდესაც აი ადამიანი თავის თავს არასწორ ადგილას პოულობს და შესაბამისად ვერ ხვდება როგორ უნდა წარმართოს მისი ცხოვრება და ეკარგება ყოველგვარი ცხოვრების არსი. ხვდებით ალბათ, რასაც გულისხმობ. აი ამ შემთხვევაში, სწორედ ამ შემთხვევაში იჩენს ხოლმე თავის დეპრესია, რომელიც თქვენ ახსენეთ, რომ თითქოს ყველაფერი გვაქვს, თითქოს რაღაც მაინც გაგვიკეთებია, რაღაცისთვის მაინც მიგვიღწევია, მაგრამ ეს ჩვენი ადგილი არ არის და აი ესეთი განცდა ადამიანებს ხშირად უჩნდებათ ხოლმე. აი ეს რა მდგომარეობა არის? მარცვალი ღვთისგან ჩაგდებული, რომ აქ არ არის შვილო შენი ადგილი და მოდი მოძებნე ეკლესიის გზა, ღვთის გზა და სხვა მხარეს წადი? შეიძლება რომ დავშოთ ეს იყოს? შეიძლება და ეგეც არის. უბრალოდ აქ ადგილი, ალბათ უფრო ესეთ ტერმინი არის, უფრო თქმეორე ტერმინი, რაც გეოგრაფიულად გზას არ გულისხმობს ხადედი. აი ადამს რო ეკითხება ღმერთი, სადახარ ადამ? აი სადახარ ტერიტორიულად სადახარ ამას ხო არა ეკითხება? ანუ რა მდგომარეობაში ხარ ადამ? აი ეს კითხვაა დასმული ადამის მიმართ. და ადამი რატომ შექმნა ღმერთმა? შექმნა თავის ხატა და მსგავსად. ღმერთმა ადამი შექმნა იმისთვის, რომ ეს მარადიულ ბედნიერებაში ყოფილიყო, განღმრთობილიყო და ამ დროს ის ცოდვით დაეცა. რა მდგომარეობისთვის შეიქმნა და რა მდგომარეობაში მოვიდა? და ღმერთის კითხვა სადახარ ადამ სწორედ ამას ნიშნავს, რომ რა მდგომარეობისთვის შეიქმენი შენ, რისთვის შექმენი შენ ადამიანო? და შენ სად ხარ ახლა?
ამ კითხვას ადამიანში უნდა გამოეწვია ეს განსტარო. განა ის რო თქვა და აქვარ თუ იქვარ, არამედ ნეტავი რა მდგომარეობაში ვარ მე ახლა. და ნეტავი ეს მდგომარეობა რაც მე მაქვს ჩემთვის ბუნებრივია. მე აქ უნდა ვიყო? უნდა ეკითხა საკუთარი თავისთვის ადამიანს. ადამა კითხა. და რომ კითხა ადამა, იმიტომაც გახდა წმინდანი. მთელი მისი დარჩენილი ცხოვრება ადამმა აი ამ კითხვაზე პასუხი რაც მიიღო, რომ აქ არ უნდა იყოს, არამედ ღმერთთან უნდა იყოს, აი ამ პასუხის შესრულებისთვის დახარჯა. მთელი მისი დარჩენილი ცხოვრება ადამ ერთხელ შეცოდა და მთელი მისი ცხოვრება მთელი 900 წელი დახარჯა აი ამ შეცდომის გამოსწორებისთვის. რამ მდგომარეობაშიც ის აღმოჩნდა კონკრეტული მდგომარეობით და მან დაიბრუნა ეს მდგომარეობა. გახსოვთ ხო, აღდგომის ხაცს რომ ვეძახით, ადამს რომ ხელი, ადამ ქრისტეს რომ ხელი აქვს ადამზე მოკიდებული და რომ აყავს სასუფეველში. პირველი ვინც შეიყვანა სასუფეველში უფალმა ერთ-ერთი ჯოჯოხეთიდან ის იყო ადამი და ევა. ადამმა დაინახა ამ კითხვაზე პასუხი, სად იყო და სინამდვილეში სად უნდა ყოფილიყო. და ჩვენ ამას ვერ ხედავთ. აი ესეთ როგორი მომენტია, ჩვენ ადრე ვისაუბრეთ აქ მიზნებზე. მიზანი რამდენად მკაფიოა ადამიანში, ესაა მთავარი და პირდაპირ შეიძლება ითქვას, რომ თუ ადამიანი ვერ ხედავს ამ კითხვაზე პასუხს, რატომ შემქმნა მე ღმერთმა და არ ეძებს ამ კითხვაზე პასუხს? მიზანს სწორად ვერასდროს ვერ ჩამოიყალიბებს. აი მაგალითად ადამიანი თანახმა კარგ სამსახურში, ესეთ სამსახურში წარმოვიდგინოთ, რომ განუსაზღვრელი რაოდენობის ხელ, რამდენიც გინდა ხელფასი იმდენი გაქვს. საქმეს რას გავაკეთებ კითხვაზე? აი საქმეს არც არაფერს არ გავაკეთებ, რასაც შენ მოისურვებ, იმ საქმეს გავაკეთებ. რამდენი დღე ვიმუშავებ? აი რამდენიც შენ გაგიხარდება, იმდენს იმუშავებ. ესე იგი, რამდენიც გინდა, იმდენს იმუშავებ, რა საქმესაც გინდა, იმ საქმეს გავაკეთებ და ხელფასი რამდენსაც მოითხოვ, იმდენი გექნება. აი ესეთ სამსახურზე რომ გამოცხადდეს, შერჩევა, კასტინგს რო ეძახიან, შერჩევა და კონკურსი. და რაღაც პირობები რო იყოს, რა ჩამოთვლი, რომ აი ეს პირობა და ეს პირობა, თუ დააკმაყოფილებთ ამ სამსახურში აგიყვანთ. წარმოგიდგენთ რა მხოლოდ რიგი დადგება. და პირობა რა რო იყოს, რომ მეუღლეს არ უღალატო, ნარკოტიკი არ გაიკეთო, ან ეს რაღაც რამოდენიმე. უბრალოდ შეძელი იყო ღირსეული ადამიანი. ღირსეული ადამიანი იყავი და იცოდე, რომ შენ ღვთის ხატა და მსგავსად ხარ შექმნილი და იცხოვრე ისე, რომ უფალთან იყო რა. რამდენი ადამიანი დადგება აქრიში? ყველა არ ვიცი, მაგრამ ბევრი ძალი. მაგრამ იმდენივე ალბათ, ეს ხო დაშვება უტრირებული მაგალითია. იმდენივე ალბათ არა, რამდესაც ეუბნები შენ, რომ მარადიულად იცხოვრებ ადამიანო. არაფერი არ მოგაკლდება. ტკივილი შენ არ შეგაწუხებს და მარტო შენ კი არა ეგოისტურად. არამედ ყველას ადამიანებს ვინც სასუფეველში იქნება, განხრთობა გექნებათ. შენ თავარია მიზანი დაისახე. შენ თავარია შესაბამისი კრიტერიუმები, რაც გჭირდება რომ განიღმრთო, მოიხვეჭო საკუთარ თავში. ღმერთი მოსამართლე კი არ არის რომ ცაში ზის და გვიყურებს ჩვენ და აი შენ რო ეს გააკეთე ამის გამო შენ ჯოჯოხეთში გიშვებ. ასე კი არ ხდება. ღმერთი ჩვენს გადაწყვეტილებებს ელოდება, ჩვენ მიზანდასახულებას ელოდება, ჩვენს არჩევანს ელოდება. რა გზას დავადგებით, რა კითხვას უსვამთ საკუთარ თავს, რა პასუხს ვეძებთ, ამას ელოდება. ღმერთს ჩვენ უყვარვართ. სიყვარული რა არის იგი? იცით, აი სიყვარული ადამიანებს ზოგჯერ პრაქტიკაში რო ვაკვირდები, იცით როგორ ესმით, რომ მე ის მიყვარს, ვისაც მე უყვარვარ. ცოტა ეგოისტურია ეს. ადამიანური გაგებით სიყვარული ისეთ რა არის, რომ მე მიყვარს ეს, მიყვარს ეს, მიყვარს ეს, მაგრამ აი ის არ მიყვარს. აი იმას ვერ ვიტან. იმის დანახვა არ მინდა საერთოდ. ამ სიყვარულზე არა ლაპარაკი, როცა ჩვენ ლაპარაკობთ, რომ ღმერთი სიყვარულია. ღმერთს აბსოლუტურად ყველა უყვარს, აბსოლუტურად ყველა. ღმერთი აბსოლუტურად ყველასთვის მოვიდა. ღმერთი აბსოლუტურად ყველას გადასარჩენად მოვიდა. და არა იმისთვის, ვისაც ღმერთი უყვარდა მაინც და მაინც. ღმერთმა შანსი ყველას მისცა. და თუ დღეს ადამიანი წეღან კითხვა რას დასვით? ვერ პოულობს საკუთარ ადგილს. თუ ადამიანი დღეს ვერ პოულობს იმ მდგომარეობას, რა მდგომარეობაშიც ის უნდა იყოს, უნდა გაიხსენოს წეღან რომ მკითხეთ, რომ რა არის გზა, რითი ხვდებით? ქრისტეს ჯვარცმით ხვდებით. თუ ჩვენ ქრისტეს ჯვარცმა ღმერთი რო ადამიანად მოვიდა, მოვიდა იმ ადამიანებისთვის, ვისაც ღმერთი არ უყვარს, ვისაც ქრისტე არ უყვარს, აი იმისთვის რომ მოკვდა, აი იმისთვის რომ სისხლი დაღვარა, რათა კვლავ დაებრუნებინა სათასასუფეველი, რათა კვლავ მიეცა ის მდგომარეობა, რისთვისაც შექმნა ღმერთმა ადამიანი. და ამ დროს ადამიანს გული რო ეს აი ესე რო არ უფეთქავს, ამის გაანალიზებაზე რო არ უფეთქავს, აი ეს ადამიანი საკუთარი ცხოვრების აზრის ვერ იპოვის ვერასდროს. აი ვიღაცა მე ხლა აი წარმოიდგინეთ რომ
საკუთარი ქონება რო გაწიროს იმისთვის რომ შენ გადაგარჩინოს. Უბრალოდ ხორციელად რო გადაგარჩინოს. ხო ვიტყვით რომ გმირია ეს ადამიანი. აი ადამიანი რომელმაც საკუთარი სიცოცხლე გაწირა რომ ჩვენ დღეს აქ ვცხედვართ ამისთვის. და ის ადამიანები ვინც თქვათ ბრძოლის დროს ან გმირულად შეეწირენ სამშობლოს თუ ჩვენ სიცოცხლეს, ხო გმირები არიან, ხო ვაფასებთ, ხო გული გვიძგერს ხანაერად როცა მათზე ვსაუბრობთ, როცა მათზე ვფიქრობთ. და ხორციელ სიცოცხლეზია, იდეალურ სიცოცხლეზია, კი ბატონო საუბარი ხშირად. მაგრამ ქრისტემ ყველაზე დიდი რამ გააკეთა? საკუთარი თავი შესწირა მსხვერპლად. მსხვერპლად გაიღო მან საკუთარი თავი. უდიდესი გმირია. უდიდესი გმირობა. ღმერთი მოხვიდი ადამიანად. და ადამიანებისთვის, თან ისეთი ადამიანებისთვის, ვინც შენ არ დაგაფასებს, ვისაც შენ არ უყვარხარ, ვინც შენი მტერია, აი ესეთი ადამიანებისთვის თავი გაწირა. იმიტომ რომ ჩვენ მივხვდეთ თუ რატომ შევქნა. რომ ღმერთი სიყვარულია და ამ სიყვარულისთვის შევქნა. რომ იმიტომ შევქნა, რომ მას ძალიან უყვარვარ. და როცა ამ სიყვარულს, ამ თავგანწირვას, ამ სხვერპლად შეწირვას არაფრად ვაგდებთ. აი მარტივი კითხვა. როგორღა მიხვდები ჩემი ცხოვრების საზრის? ერთადერთი წეგა, რასაც ვამბობდით, რაოდენობა ხო? წელიწადში 106 მილიონი ადამიანი გარდაიცვლება საშუალო სტატისტიკურად. და მე არ ვარ ამათში, მეც ვარ. ყოველ წამსო თქვით, რომ 3.33 მილიონი ადამიანი გარდაიცვლება. და მე არ შევდივარ ამ ადამიანთა რიცხვში, მე შევდივარ. ჩემთვისაც დადგება ეგ წამი, როცა მე გარდაიცვლება, ყველასთვის. და რა მაშინ? საიტმევდიოდი. რა მინდოდი? რას ხედავდი? რისთვის ვიცხოვრე? ეს კითხვები მაშინ კი არ უნდა დასვა, მე გვიანი იქნება. ეხლა უნდა დასვა სანამ ცოცხალი ხარ. ეხლა უნდა დაფიქრდი ამ ყველაფერზე ადამიანი სანამ ცოცხალი ხარ და ეხლა უნდა გადადგა ნაბიჯები, თორემ მე კარები რო დაიხურება გვიანი. შესვლა გვიანი. მამათობა, ჩვენ 2 წუთი დაგვჭირდა საუბრის დასრულებამდე, თუმცა მაინც აუცილებლად მინდა ამ კითხვას შევეხოთ. ჩვენ ვიცით, რომ არ არსებობს ადამიანი, რომელმაც არასწოდოს, თუმცა აი ყველა რომ შევაჯამოთ თან ჩვენი საუბარი და ჩვენს მაყურებელს რომ ვუთხრათ, რომ ადამიანი, რომელმაც ცოდა, რომელმაც ძალიან ბევრი დააშავა, რომელიც თავს ყველაზე უღირსად გრძნობს, რომ მასაც აქვს შანსი, რომ ამოვიდეს ამ ჭაობიდან და მასაც აქვს შანსი, რომ იპოვოს უფალი საკუთარ თავში. აუცილებლად შევამეგობრებო, ეს ესეა და ქრისტე სწორედ ამისთვის მოვიდა, რომ მოეხმო ცოდვილებისთვის. თვითონ ამბობს, არ ჭირდება ჯამთელს მკურნალი, მკურნალი სნეულს ჭირდება. მე მოვედი არა მართალთა წოდება და არამედ ცოდვილთა სინანულა და წმინდა წერილი მრავალგზის გვეუბნება, რომ ყველა ცხონდება, ვინც შეინანებს და ვინც ითხოვს პატიებას, ვინც მონანული იქნება, ვინც მიხვდება საკუთარ დანაშაულს, ვინც მიხვდება, რომ აი ამ მდგომარეობაში რო ვარ, ამ ცოდვაში რო, აქ კი არ არის ჩემი ადგილი. ჩემი ადგილი ღმერთთან არის, სიწმინდეში, ბედნიერებაში და არა მარტო ჩემი, არამედ ჩემი მეუღლის, ჩემი შვილების, ჩემი ახლობლების ადგილი იქ არის და მე რო დავეხმარები მათ, რომ ისინიც იყვნენ ამ ბედნიერებაში. აი ეს არის ქრისტიანული გზა. პროტესტანტული ხედვა როგორია? რომ თუ გახდები რაღაცა იდეის მიმდევარი, გარანტირებულად უკაცხონებული ხარ მათი გაგებით, ხო? ესე არ არის. ჩვენ რო ჩვენ რას ვამბობთ მართმადებლები? და ეს ესეა. მე რო მართმადებელი ვარ და მღვდელი რო ვარ, მით უმეტეს ეს კი არ გადამარჩენს. თუ შესაბამისი გზა არ გავიარე, თუ შესაბამისი სინანული არ მექნება, თუ შესაბამისად ღმერთს არ ვთხო პატიებას, მიუხედავად იმისა, რომ მღვდელი ვარ, მე როგორ გადავრჩე? ვერ გადავრჩე. მაგრამ მე რო უბრალოდ ქრისტიანი ვარ, აქ თუნდაც დღეს არ ვარ ქრისტიანი და მივხვდი რომ ქრისტე ღმერთია, რომელმაც მე გამომიხსნა და მომცა საშუალება მასთან მარადიულად ბედნიერად ყოფობისა. და გავხდები ქრისტიანი და პატიებას უთხო უფალს, ის შემიწმარებს. არც ერთ რელიგიაში, მოდი პირდაპირ ვთქვა, არ არის ასეთი რამ. წეგან ჯოჯოხეთიდან ამოყანაზე ვთქვით, რომ პირველი ადამი და ევა შევიდა. მაგრამ ცოცხალი ადამიანებიდან პირველი ვინ შევიდა სასუფეველში? ავაზაკი. ავაზაკი ხალხო, ავაზაკი. ავაზაკი, რომელსაც ცნებების ლაპარაკზეა, ცნებების შესრულების ლაპარაკზეა საუბარი, ხო? ამით ღმერთმა ჩვენ ძალიან ბევრი რამ გვითხრა. ოღონ მეორე ავაზაკი ჯოჯოხეთში წავიდა. ანუ ავაზაკობა კი არ იყო ამ ადამიანში გადამრჩენელი. ამ ადამიანში გადამრჩენელი, ვინც სასუფეველში შევიდა, იყო მისი გულმხურვალე ლოცვა უფლის წინაშე, რომ უფალო მომიხსენე შენ სასუფეველში. ამ ლოცვას რა აძლიერებდა? მისი გაანალიზებული არსი. რა არსი დაინახა? სად ვარ მე? აი სად ვარ? სად უნდა ვიყო და სად ვარ? სინანული, პატიების თხოვნა. ანუ ამ ადამიანმა დაინახა ჭეშმარიტება.
Rasam bu supali şeyizani çeşmarite bada çeşmarite bak agatavi supleptet. Tkven. Asiye çevim be kompreplo. Unda şevizmot çeşmarite barom çün amkuk anaz yarçerti yardav çebit. Da unda davi nakot is turist is şekuna gmertma darom gmertma tak sakutari sipar ulnagamom dinarem is khata dams gavsa çekuna da ayam is tüsuna dav harcı teli çöni energi arom gavxtet xti is khata bidams gavsa bit çöni sinanulit soda tağı yarabit aksarabit da ziyarabit. Upamam şidobam bokcestat vekcelopat apetni yarabit. Ძალიან დიდი მადლობა მამათო მესეც საინტერესო საუბრისთვის ყოველთვის საინტერესო ხოლმე თქვენთან საუბარი დაგემშვიდობებით და ჩვენს ტელემოხრობას შევახსენებ რომ წმინდა ცხაყმა ყოველთა სახელობის ადრესის ფსახური მგდელი თომასაც ხვაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი